მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემას ფაქტი, მე ამ გადაცემის წამყვანი ნინო ჩივჩიორი ვარ, როგორც მოგეხსენებათ, ქვეყნის მასშტაბით ბოლო პერიოდში არაერთი საკვანძო ინსტიტუციური ცვლილება განხორციელდა, მათ შორის გაუქმდა ეროვნული უსაფრთხოების საბჭო, ორგანო, რომელიც მნიშვნელოვან როლს ასრულებდა როგორც თავდაცვის, ისე ქვეყნის საგარეო პოლიტიკური სტრატეგიის კოორდინაციაში. ასევე ერთი შეხვედრით თითქოს უწყინარი რეფორმით დაზვერვის სამსახურის სულს შეუერთდა. ბოლო პერიოდში ასევე გავიგეთ, რომ ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრები გაუქმდა რეგიონებში, ადამიანები, რომლებიც მნიშვნელოვან საქმიანობას ახორციელებდნენ მუნიციპალიტეტის სოფლებში, მათ შორის და ასწავლებდნენ ინფორმაციას მოქალაქეებს ქვეყნის ევროატლანტიკური ინტეგრაციის მნიშვნელობაზე. დღეს ეს საქმიანობა შეჩერებულია. რა ხდება დღეს საქართველოს რეგიონებში, მუნიციპალიტეტებში, სადაც ეს ადამიანები ცდილობდნენ წლების განმავლობაში ადგილობრივი მოქალაქეებისთვის მიეწოდებინათ სწორი ინფორმაცია და შეექმნათ არჩევანის თავისუფლებისთვის სათანადო გარემო. მარიკა ვაჭარაძე გვიერთდება ახლა გადაცემაში, რომელიც თანამშრომლობდა წლებია ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრთან, რა ინფორმაციას აწვდიდა მოქალაქეებს და როგორი არის მისი შეფასებები ამ ჟამიდან მდგომარეობასთან დაკავშირებით. მარიკა, მოგესალმებით, მადლობა რომ იღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. პირველ რიგში ალბათ მაყურებლისთვის საინტერესო იქნება გითხრა, რა მოხდა თქვენთან დაკავშირებით, რატომ გაუქმდა ეს ცენტრი და როგორ ფიქრობთ, რა ვითარებას მივიღებთ მაშინ, როდესაც ეს ადამიანები, თქვენნაირი ადამიანები, რომლებიც წლებია მოქალაქეებთან გაქვთ კომუნიკაცია, აღარ გექნებათ ამ საქმიანობის განხორციელების საშუალება და რა რისკებს და გამოწვევებს ხედავთ ამ მიმართულებით? ფაქტობრივად ყველაფერი დაიწყო 28 ნოემბრიდან პრემიერ-მინისტრის იმ ცნობილი განცხადებიდან, როდესაც 30 წლამდე ევროკავშირთან ინტეგრაციის პროცესის შეჩერებაზე გააკეთა განაცხადი და მოხდა ისეთნაირად, რომ 28 ნოემბერს უკვე საგარეო საქმეთა სამინისტროს თანამშრომელთა ნაწილმა გაავრცელა განცხადება კონსტიტუციის 78 მუხლთან დაკავშირებით, რომ პრემიერის ეს განცხადება მოდიოდა წინააღმდეგი კონსტიტუციასთან და რა თქმა უნდა, ჩვენი საინფორმაციო ცენტრიდან თანამშრომელთა გარკვეულმა რაოდენობამ ხელი მოვაწერეთ, ასე ვთქვათ, აი ამ განცხადების ტექსტს შევუერთდით. ლიკვიდაციას გულწრფელად არ ველოდებოდი, ცენტრის ლიკვიდაციას. ვფიქრობდი, რომ უფრო ეს პიროვნებებს შეგვეხებოდა, მაგრამ სამწუხაროდ მოხდა ის, რომ ჯერ თავიდან ვიცოდით მაისის დასაწყისში, რომ შერწყმა იყო, შერწყმას იურიდიულად პროცედურულად სულ სხვა ეტაპები აქვს გასავლელი და შემდგომ უკვე გავიგეთ რამოდენიმე კვირის უკან, რომ უნდა მომხდარიყო ნატოს საინფორმაციო ცენტრის სრული ლიკვიდაცია. ანუ აქ არ არის მხოლოდ რეგიონულ ბიუროებზე საუბარი, მთლიანად ცენტრი, როგორც სიპი, რომელიც იყო საგარეო საქმეთა სამინისტროს დაქვემდებარებაში 2017 წლიდან, ფაქტობრივად აღარ იარსებებს. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი გამოწვევა არის ეს, იმიტომ რომ მე ჩემი რეგიონიდან გამომდინარე შემიძლია ვთქვა, რომ რაღაცა 700-დან 800-მდე შეხვედრა მაქვს ჩატარებული, ეს ალბათ მინიმალური ციფრი არის. 2017 წლის ნოემბრიდან მუშაობ ნატოს საინფორმაციო ცენტრში როგორც ოფიციალური ხელშეკრულებით დასაქმებული პირი და ამის შემდგომ ეტაპზე ფაქტობრივად ჩვენ თითქმის მინიმუმ 50,000 ადამიანს შევხვდით პირისპირ კომუნიკაციით. აქ საინტერესო არის ის ფაქტორი, რომ ჩვენ აი ამ რესურსით ვახდენდით ინფორმირებულობას ნატოსა და ევროკავშირზე ფაქტობრივად სოფლების თემების დონეზე და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მე პირადად მაგალითად ბირჟებზეც კი ჩამიტარებია მსგავსი ტიპის შეხვედრები და ეს არ იყო შეხვედრისთვის მარტივად რო ვთქვათ, იმიტომ რომ კონკრეტულ შეხვედრებს ჰქონდა გაგრძობითი ხასიათი, იმიტომ რომ თუ ერთხელ მისული ვესაუბრებოდით ნატოზე, შემდეგ ვესაუბრებოდით უვიზო მიმოსვლაზე, ვესაუბრებოდით ევროკავშირზე, ვესაუბრებოდით იმ პროექტებზე, რომელსაც ეს ორგანიზაცია ახორციელებდა, საგანმანათლებლო პროექტებზე ვესაუბრებოდით, გაცვლით პროგრამებზე ვესაუბრებოდით, ერასმუსზე. ანუ ეს ყველაფერი იყო კომპლექსური, მინდა ვთქვა. ნუ რა თქმა უნდა, ეს იყო მცირე რესურსი, იმიტომ რომ რეგიონების დონეზე ვიყავით ერთი წარმომადგენლობა და ცენტრიდან გვეხმარებოდნენ მოწვეული ექსპერტები და სხვადასხვა, ასე ვთქვათ, დაინტერესებული პირები, რომლებიც თუნდაც ადგილობრივ დონეზე იყო სამოქალაქო სექტორის აქტიური ადამიანების სახით და ვფიქრობთ, რომ ეს არის ძალიან უკან გადადგმული ნაბიჯი.
რასაპირებთ ახლა და რა ბერკეტი და რესურსები გაქვთ იმისთვის, რომ მიაღწიოთ თქვენ სიმართლეს და დაიცოთ თქვენი უფლებები ასეთ ვითარებაში? მე თუნდაც ერთი ადამიანი, რიგითი ასე ვთქვათ, მარიკა ვაჭარაძე, ნამდვილად ვაპირებ, რომ ჩემი უფლებები დავიცვა და ვფიქრობ, რომ ცოტა რთული იქნება დღევანდელ პირობებში, ასე ვთქვათ, უფლებებზე საუბარი და ჩემი სიმართლის, ასე ვთქვათ, დამტკიცება, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი, მანამ სანამ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, კონსტიტუციაში გვაქვს 78 მუხლი, მე თავს ვერ ვიცემ უფლებას, რომ ესე მშვიდად დავიხურო ქუდი და შევეგუო, ასე ვთქვათ, იმ მოცემულობას, რასაც ქვია საინფორმაციო ცენტრი ნატოსა და ევროკავშირის შესახებ, აი ამ ცენტრის დახურვას. აქ არა მაქვს საუბარი იმაზე, რომ იმერეთის რეგიონში გაუქმდა, მე ზოგადად ამას ვუყურებ როგორც სახელმწიფო ინტერესიდან გამომდინარე და იმ საქმიანობიდან გამომდინარე, რასაც ჩვენი ცენტრი რეგიონის დონეზე ახორციელებდა და აკეთებდა. ჩვენ უამრავი საინფორმაციო მასალები გვაქვს მომზადებული ამ თემასთან დაკავშირებით, უამრავ ნარატივებთან მქონია, ასე ვთქვათ, გამკლავების რესურსი და ბევრი შესაძლებლობა გვქონდა იმისთვის, რომ ადამიანებთან გვემუშავა. მათ შორის ჩვენი სამიზნე აუდიტორია არ იყო მხოლოდ სოფლად მცხოვრები ადამიანები, ან ახალგაზრდები, ან პედაგოგები, ან სტუდენტები, ფართო საზოგადოება, ყველა ის ადამიანი, რომელიც იყო საქართველოს მოქალაქე განურჩევლად ეთნიკური უმცირესობისა, რელიგიური და სხვა განსხვავებული თვისება. მათ შორის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან არაერთი აქტივობები დაგვეგეგმავს, დევნილებთან არაერთი აქტივობები დაგვეგეგმავს და საკმაოდ კარგი თანამშრომლობა ჰქონდა იქ ადგილზე მომუშავე ორგანიზაციებთან და ეს იყო ძალიან კარგი შესაძლებლობა იმისთვის, რომ ჩვენ მათთან მივსულიყავით, ხალხთან ჰქონდა კომუნიკაცია და არა რომელიმე რგოლის წარმომადგენლებთან. ნუ რაც შემეხება მე პირადად, მე სამართლებრივ დავას ნამდვილად ვაპირებ, მანამ სანამ ეს მუხლი იარსებებს კონსტიტუციაში, ვფიქრობ, რომ მე მაქვს შანსი, რომ ვიბრძოლო ჩემი უფლებებისთვის, ვიბრძოლო იმისთვის, რომ გარკვეულწილად ამ ქვეყანაში ნატოსა და ევროკავშირზე საუბარი და ეს თემები ისევ პრიორიტეტი გახდეს და დარწმუნებული ვარ, რომ ცოტა პერიოდი გვინდა, ასე ვთქვათ, რომ ამ ეტაპზე გადავიდეთ და დარწმუნებული ვარ, რომ ეს დრო არც ისე შორს არის, თუმცა რა თქმა უნდა, დღეს ვარ ძალიან დიდი გამოწვევის წინაშე. ამას ყველამ ერთად უნდა შევხედოთ. კარგად გასაანალიზებელია ეს პროცესი, იმიტომ რომ მაშინ, როდესაც გლობალურ კონტექსტში შევხედავთ, ორი უდიდესი კონფლიქტი არის, სადაც ასე ვთქვათ, შუაში ვართ ჩვენ მოქცეული. აქედან გამომდინარე, ძალიან დიდი დაფიქრება მართებს ჩვენ სახელმწიფოს იმისთვის, რომ არა მარტო დემოკრატიული ღირებულებების და აი ამ მიმართულებით, არამედ თუნდაც გადარჩენის მიმართულებით, მაშინ როდესაც ჩვენ ევროკავშირთანაც გვაქვს უვიზო მიმოსვლა და ვიცით, რომ უვიზო მიმოსვლა გვაქვს იმ აზიურ ქვეყნებთან, რომლებიც ასე ვთქვათ, დღეს გარკვეულწილად არის კონფლიქტურ პოზიციაში. ძალიან საინტერესო ახლა ყოველდღურად, როდესაც ვხედავთ ჩვენ განწყობებს იგივე ევროკავშირის, იგივე ნატოს წარმომადგენლობების, ჩვენ ვნახეთ, რომ გაკეთდა ჩვენი ცენტრის დახურვასთან დაკავშირებით მათ მიერ განცხადებები და ძალიან საინტერესო განცხადებები, ისინი აღიქვამენ, რომ ეს ცენტრის დახურვა არის ფაქტობრივად ძალიან დიდი გამოწვევა ჩვენი ქვეყნისთვის და უკან გადადგმული ნაბიჯი არის იმ დემოკრატიის გზაზე და ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე, რასაც ჩვენი ქვეყანა უკვე წლების მანძილზე ახორციელებდა და ყველაზე გულდასაწყვეტი ნამდვილად ის არის, რომ 2014 წელს, როდესაც ჩვენ ასოცირებას ხელი მოვაწერეთ, 2017 წელს, როდესაც უვიზო მიმოსვლა მოგვცეს, როდესაც უკვე ვიზეიმეთ ის, რომ ჩვენ გვაქვს კანდიდატის სტატუსი, ხო? აი ამ ფონზე მსგავსი ტიპის გადაწყვეტილებები ამისი ახსნა ფაქტობრივად შეუძლებელია, თუ რას ემსახურება ეს. გასაგებია ცალსახად, ვიცით რასაც ემსახურება, თუმცა თუ წინა პერიოდსაც გადავხედავთ, მაშინ რისთვის ვიბრძოლეთ, ხო? აი რისთვის ვაკეთეთ, რისთვის ჩავდებით ამდენი შრომა. და მე მაინც მჯერა, რომ ჩვენ აუცილებლად დაუბრუნდებით იმ რელსებს, რაზედაც ბოლო 30 წელია ჩვენი სახელმწიფო დგას. ჩვენი მაყურებლისთვის ალბათ საინტერესო იქნება, როდესაც ადგილზე გადიოდით, რა ნარატივები გესმოდათ, რა ნარატივები ჟღერდებოდა ნატოსა და ევროკავშირის შესახებ და თუ იყო მაგალითად უკრაინის მაგალითი ხშირად მოყავთ ხოლმე, რომ როდესაც უკრაინამ დაიწყო ამ მიმართულებით ცვლა და გაახმაურა ნატოში გაწევრიანების სურვილი და პერსპექტივა, სწორედ ამას მოყვა რუსეთის მხრიდან ის აგრესია, რაც ვიხილეთ
ამასთან დაკავშირებით თუ იყო პარალელები მოსახლეობის მხრიდან და როგორი იყო ამაზე თქვენი პასუხები მათთვის? ძალიან საინტერესო ნარატივები იყო, მინდა ვთქვა, იმიტომ რომ როდესაც 2017 წელს დავიწყე მსგავსი ტიპის შეხვედრები, მაშინ სულ სხვა გამოწვევები დამხვდა, მაშინ უკვე იყო საუბარი იმაზე, რომ ჩვენ რა გვექნება ევროკავშირის წევრი, როდესაც გავხდებით, ჩვენ თითოეულ მოსახლეს რა შეგვეხება, სოფელი როგორ იქნოს, პატარა მუნიციპალიტეტები როგორ იქნოს. თუმცა აი კოვიდის შემდგომ პერიოდში უკვე სრულიად განსხვავებული ნარატივები წამოვიდა ის ნარატივები, რომ თითქოს ევროკავშირი გვეუბნება, რომ უნდა დაუშვათ ერთნაირ სქესიანთა ქორწინება და მსგავსი ტიპის ნარატივები ის რაც ახლა არის გავრცელებული და ის რომ თუნდაც ევროკავშირსა და საბჭოთა კავშირის შორის არანაირი განსხვავება არ არის და აი დამოუკიდებლობაზე, თავისუფლებაზე, როდესაც საუბრობდით და იმ მრავალფეროვნებაზე, რასაც ევროკავშირი იძლევა, აი ამაზეც კი ასე ვთქვათ, ჰქონდათ კითხვის ნიშნები. ასევე ენასთან დაკავშირებით, როდესაც ვეუბნებოდით, რომ 24 ოფიციალური ენა აქვს ევროკავშირს და ჩვენ შეგვეძლება შემდგომ ევროკავშირის ყველა დოკუმენტი ვნახოთ ქართულ ენაზე და მსგავსი ტიპის გარკვეულწილად ეს იყო სრული აგონია, იმდენად დიდი იყო დეზინფორმაციის ნაკადი ამ საკითხებთან დაკავშირებით. და უკვე ამ კონტექსტში ევროკავშირთან მიმართებაში, რასაც ხაზი მინდა აუცილებლად რომ გაუსვა, თითქოს დაიკარგა ნატო. რაც მე პირადად ძალიან მამძიმებდა, ასე რომ ვთქვათ, იქიდან გამომდინარე, რომ თუ ჩვენ ვნახავთ დინამიკას ევროკავშირის და ნატოს წევრი ქვეყნების გაწევრიანების პროცესის, ჯერ არის ყოველთვის ნატო, სადაც არის უსაფრთხოება, თავდაცვა, მშვიდობა პრიორიტეტი და ამის შემდეგ უკვე მოდის ევროკავშირი, სადაც არის ეკონომიკური, სოციალური კეთილდღეობა და ბევრი სამართლიანობა და ბევრი სხვა ასპექტი, რას იკეთებიც აქვს ევროკავშირს, ხო? ამიტომ ნატოს ჩაკარგვა ევროკავშირის ფონზე კიდევ უფრო დამატებითი გამოწვევა იყო ჩვენი ქვეყნისთვის. დღეს, როდესაც ეს ცენტრი ფაქტობრივად არ იარსებებს, წარმოიდგინეთ, რომ ერთი შეხედვით და უხეშად რომ ვთქვათ, ველი მოსუფთავდა იმ დიდი დეზინფორმაციის ნაკადებისთვის, რომელიც ჩვენს ქვეყანაში შემოდის, ხო და ჩვენ კარგად ვიცით, საიდანაც არის ეს ნარატივები, ხო? ეს არის რუსეთიდან მომდინარე და იმ ქვეყნებიდან, რომლებიც ჩვენი ქვეყნის მიმართ და ჩვენი სახელმწიფოს მიმართ არიან მტრულად განწყობილები, ხო? თუმცა მე მაინც ვიტყოდი იმას, რომ გარკვეულწილად რაღაცა პროცენტი მაინც მაქვს იმედის დარჩენილი და ამის იმედს მაძლევს კონსტიტუციაში ჩაწერილი ის მუხლი, 78 მუხლი, რომელიც კიდევ აი ამ მუხლის ქვეშ შეგვიძლია რაღაცა ქმედებები განვახორციელოთ, ხო? და შესაბამისად მგონია, რომ მანამ სანამ საკონსტიტუციო უმრავლესობა არ აქვს პარლამენტში, მანამდე გარკვეულწილად ეს მუხლი კიდევ ბევრი სხვა ქმედების შესაძლებლობას იძლევა. ბოლო პერიოდში საუბარი მიდის უვიზო მიმოსვლის შეჩერებაზე, ყოველ შემთხვევაში ამის გამარტივებული მექანიზმი უკვე არსებობს. როგორ ფიქრობ, ამას რა გავლენა ექნება უკვე ამ საზოგადოებაში, რომელსაც ეს გარკვეული შიშები აქვს, რას გამოიწვევს, თუ კი ამ ყველაფრის ამ საფრთხის წინაშე დავდექით? წარმოიდგინეთ, რომ უვიზო მიმოსვლის შეჩერება რომ მოხდეს ჩვენი ქვეყნისთვის, რამხელა, ასე ვთქვათ, ვაკუუმი შეიქმნება, ხო? აქ ყავს უამრავი ადამიანი, რომლებიც აქ არ არის ტურიზმზე საუბარი მხოლოდ, ხო? ადამიანები მიდიან წლობით უნახავი მშობლების მოსანახულებლად, პლუს ამას ჯანმრთელობის პრობლემის მოსაგვარებლად, ხო? უამრავი ადამიანია, თუნდაც ჩემს ირგვლივ, რომელიც აი ამ სიკეთეებით სარგებლობს. განათლება, დასაქმება სტუდენტებისთვის, გაცვლითი პროგრამები წლების მანძილზე უამრავი სტუდენტი მიდიოდა ევროკავშირის წევრ ქვეყნებში, დროებით საზაფხულო სამუშაოებზე დასასაქმებლად და ვიცით, რომ ამ სტუდენტებს ჩამოჰქონდათ იქიდან თანხები, რომლითაც ოჯახებს ეხმარებოდნენ, თავიანთ სწავლის ფულს იხდიდნენ და ისევ და ისევ განათლებაში იდებოდა, ხო? ჩვენ ფაქტობრივად დღეს გვაქვს მოცემულობა რა გვინდა? განვითარება, კეთილდღეობა, სიმშვიდე, რა არის ჩვენი პრიორიტეტი? თუ დავრჩეთ ისევ იქ, სადაც ვიყავით წლების უკან, ხო? რაღაცა სიბნელე, ჭაობი, სადაც არ ჰქონდა ხელმისაწვდომი არც განათლება, არც ჯანდაცვა და არც ფაქტობრივად არც ერთი ის სერვისი, რომელიც დღეს ამ ქვეყნების და აი ამ გაერთიანებების დახმარებით ჩვენ გვაქვს. ჩვენი უსაფრთხოებისთვის
ძალიან ბევრი რამე აქვს ნატოს გაკეთებული. ხა ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს 90-იანი წლები, შემდეგ 2000-იანები და შემდეგი წლები, ხო? ფაქტობრივად თუ ჩვენი ჯარი რაიმე სტანდარტს აკმაყოფილებს და თუ კი რაიმე გვაქვს მოწესრიგებული თავდაცვის და უსაფრთხოების კუთხით, ეს ყველაფერი იყო, ასე ვთქვათ, ნატოსთან პარტნიორობით და ნატოს დახმარებით, ხო? მაშინ, როდესაც ორი ოკუპირებული ტერიტორია გვაქვს, ეხლა მესმის რომ ძალიან ძნელია ისაუბრო უსაფრთხოებაზე და მშვიდობაზე, მაგრამ ცალსახად ვიცით, რომ ნატოს გარდა ამ ქვეყანაში უსაფრთხოებას და მშვიდობას ფაქტობრივად ვერც ერთი ქოლგის ქვეშ ვერ ვუზრუნველყოფთ, ხო? ჩვენ ვიცით რა დახმარებები აქვთ გაკეთებული, თუნდაც ტექნიკური აღჭურვილობის მიმართულებით და სხვადასხვა თავდაცვის უნარიანობის გაზრდის მიმართულებით, პოლიტიკის წარმოების მიმართულებით. ამიტომ ამ საკითხზე ფაქტობრივად საუბარი არ ვიცი, ძალიან ბევრ კითხვის ნიშანს იწვევს. ეხლა მაშინ, როდესაც ჩვენ ვიცით, რომ ერთობლივ წვრთნებს ვაკეთებდით როგორც შავი ზღვის აკვატორიაში, ასევე ხმელეთზე და ჰაერზე, ხო? ეს არ არის, ესე ვთქვათ, ერთჯერადი თანამშრომლობა და პარტნიორობა. გვაქვს ყოველწლიური სამოქმედო გეგმები, რომელსაც ჩვენ წარმატებით ვასრულებდით გარკვეული პერიოდის მანძილზე, ხო? რა თქმა უნდა, ნატო ნელ-ნელა ზრდიდა მოთხოვნებს ჩვენთან მიმართებაში, იმიტომ რომ როდესაც გინდა რომ გახდე ან ერთი ორგანიზაციის ნატოს, ან ევროკავშირის წევრი ქვეყანა, რა თქმა უნდა აკმაყოფილებდე იმ სტანდარტებს, რასაც ის ქვეყნები აკმაყოფილებენ. აქ გარკვეულწილად უცხო არაფერი არ იყო, იმიტომ რომ ბუნებრივია ისინი შენ მოგიაზრებდნენ როგორც სახელმწიფოს, როგორც დემოკრატიულ სახელმწიფოს, რომლისთვისაც პრიორიტეტი იყო უსაფრთხოება, თავდაცვა, მშვიდობა, ეკონომიკური და სოციალური კეთილდღეობა, ხო? ამიტომ თუ ჩვენ ასე ვთქვათ, აი იმ მოთხოვნებს გარკვეულწილად მივყვებოდით, დავაკმაყოფილებდით, რა თქმა უნდა ჩვენ კარგად გვახსოვს, თუ კი შედარებებს გავაკეთებთ, რა იყო ეს ქვეყანა, მაგალითად 20 წლის უკან და შემდეგ ეტაპზე როგორ განვითარდა, ხო? და საიდან გამოვედით, ასე ვთქვათ, და რას მივაღწიეთ? ეს ყველაფერი არის ამ ორგანიზაციების დახმარებით. ის რომ ჩვენ ასოცირების ხელშეკრულება გვაქვს და ასოცირების ხელშეკრულება გვქონდა 2014 წელს, იმის შემდგომ დაიწყო საკანონმდებლო დონეზე ბევრი საკითხის მოწესრიგება, ხო? მათ შორის სოციალური საკითხების, შრომითი ურთიერთობების, საჯარო მმართველობის, გარემოს დაცვის საკითხების და ბევრი ისეთი სოფლის მეურნეობის და ამაში უამრავი თანხები ჩაიდო. ეს ყველაფერი, ასე ვთქვათ, იყო ძალიან ხელშესახები და თითქოს გარკვეულწილად ჩვენ ამას ვერ ვხედავდით, მაგრამ შემდგომ ეტაპზე უკვე, როდესაც ეს ყველაფერი რაღაცა პერიოდის შემდგომ ეტაპზე შეწყდება, ამას მერწმუნედ თითოეული ადამიანი იგრძნობს. ასევე ვისაუბრეთ, რომ ამ ადამიანების შეჩერებით, ამ საქმიანობის გაქრობით რეგიონებში ფაქტობრივად სიცარიელეს ქმნით სივრცეს, სადაც შესაძლოა უფრო ადვილად და უფრო სწრაფად გავრცელდეს დეზინფორმაცია. აი რა გავლენა შეიძლება იქონიოს არასამთავრობო ორგანიზაციების საქმიანობის შეჩერების ფონზე ამ ცარიელ სივრცეში უფრო მეტი ნაკადით დეზინფორმაციის წამოსვლამ ამ ადამიანებთან ერთად უფრო მეტ მასას ხომ არ მივიღებთ, რომლებიც მოექცევიან ამ დეზინფორმაციის გავლენის ქვეშ. ზოგადად მინდა ვთქვა, რომ ძალიან გაოცებული ვარ თუ როგორ სწრაფად მოხდა აი ამ დეზინფორმაციის ფონზე საზოგადოების აზრის ცვლილება და მგონია, რომ ეს დროებითი არის და გარკვეული გავლენების ქვეშ მოქცეული ადამიანები არიან, თუმცა ჯერა რომ იმ ადამიანებმა სიღრმისეულად ნამდვილად იციან, რომ ევროკავშირი არც ქართველობას არ ხვევს, არც კაცების გათხოვებას თხოვს და არც სხვა რაიმე იმ დეზინფორმაციული ნარატივს, რომელიც ასე ვთქვათ, გავრცელებულია ბოლო წლების მანძილზე. ძალიან დიდი მადლობა, რომ მიიღეთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობა. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ საუბრობთ ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრების გაუქმებაზე რეგიონში. მისი ერთ-ერთი წარმომადგენელი მარიკა ვაჭარაძე იყო ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი. მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.